ერთვება ბათუმიდან ბურბან დღეს დილას შეგამახსენდი და მე ირაკლი გამახსენდა 22 თუ 23 გრადუსი იყო აჭარა-გურიაში და აქ დილას ნუ 9 საათზე 6 თუ 7 გრადუსი იყო და სითბო გაქვთ იქა და იმის ირაკლის ისავიგით რომ ერთი კოცი აღარ დარჩაო ბათუმშიო აი 6 საათზე რა მაყენებინა ეს ხალხი აი ვინ გაგეგმა ეგეთი დებილობა ცოდვა ადამიანი კაც 6 საათზე რომ მარშრუტაში სვამ, ესე იგი 5 საათზე გამოვიდო და სახლიდან. რა საწვალეს ეს ხალხი? არ ვიცი, შენი აზრი, შენი შეხედულება ყველაფერი ამაზე რა დღეს ხდებოდა, მართა მაინტერესებს ბათუმიდან როგორ ჩადა. აი ახლა კოლონებს ვაჩვენებთ, აი ვიკარუსებისა და მარშრუტების კოლონები მიდის საგედა. რა თუღიდათ? აი რა შედეგი მიიღეს? არაფერს არ მიიღებდა ხო ჩანდა თავი. ეხლა ბატონო დავით, სიმართლე რომ გითხრათ, ახლა თვალყური არ მიდევნებია ტელეეკრანთან, მაგრამ რაღაც ფეისბუქებით რაღაცები გამოჩნდა. მეუბნებია რომ დაახლოებით 1 საათიც არ გაგძლდა და დაიშალა ძალიან მალეო. იმიტომ რომ მოტივირებული არაა საზოგადოება, მოტივირებული არაა მოქალაქეები და ბუნებრივია რომ ახლა ძალით მიყვანილი და ძალით მიტანილი ადამიანს ახლა ძალიან არ ემაღლება ახლა წულუკიანი თეა რა რეჩს მოარტყამს მიტინგზე და ახლა არც ირაკლი ღარიბაშვილი. ეხლა ჩვენ თუ გავაანალიზებთ ამ საქმეს, ერთი დასკვნა უნდა გამოვიტანოთ. დასკვნა არის ასეთი: ქართული ოცნების დღევანდელმა პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ერთი რამეც ვერ ისწავლა, ერთი 2 3 კი არა, თავის შეცდომებზე მაინც ისწავლა. იმ ძველი ხელისუფლების შეცდომებისა, რაც ჰქონდა ყველა ხელისუფლებას მუნებრივია და ეს ხელისუფლებები, იმიტომ მარცხდება როგორც წესი, რომ სუსტებიან, შეცდომებზე შვებენ, ბანკერ წრეზე დადიან, რაღაცას არასწორად აკეთებენ და ამიტომაც მარცხდება ეს ხელისუფლება. რაღაცა ხომ უნდა ისწავლო. მაგრამ ახლა ღარიბაშვილის თავრობა, ბიძინა ივანიშვილ ღარიბაშვილის თავრობა, თუ ასე ერთ-ერთი ასლანაბაშიძეს დაემსგავსებოდა, ეს არის არიცი. აქციები და კონტრაქციები, სიტყვა ეს დეფინიცია მოგონილია ასლანაბაშიძის დროს და როცა 2003-2004 მანამდეც ბუნებრივია 90-იან წლებში, მაგრამ განსაკუთრებით 2003-2004 წლებში, როცა უკვე ცენტრალური ხელისუფლება ეროვნულ დონეზე უკვე ცვლილებების მოლოდინშია, განსაკუთრებით 2003 წლის 23 ნოემბრის შემდეგ რევოლუციის, ასე ვთქვათ, ვარდების რევოლუციის შემდეგ აშკარად ვიგრძენით, რომ აჭარის გათავისუფლება ასლანაბაშიძის სეპარატისტული ხელისუფლებისაგან იყო შესაძლებელი, უფრო მკაცრად დავიწყეთ აქციები და პრაქტიკულად ყოველდღურად აქციებს ვაკეთებდით და იქიდან რა ხდება, იქიდან კონტრაქციები. ბუნებრივია რაოდენობრივი თვალსაზრისით ისინი გვიგებდნენ. ეხლა ოპოზიცია იმდენ ადამიანს ვერ მოუყრის თავს, ასე თქვა, სახელდახელოდ, რამდენადაც ორგანიზებულად ამას შეძლებს ხელისუფლება და ვინ იყო ახლა აბაშიძის კონტრაქციის ძირითადი მხარდამჭერები? ეს იყო სკოლის დირექტორები, ეს იყო სკოლის მასწავლებელი, ეს იყო საჯარო რესურსი და რაც ყველაზე მთავარი, ეს იყო უკიდურესი გაჭირვებული სოციალური ფენა. ხშირად ვამბობენ ახლა ჩვენ ლორდი ექტონის სიტყვებს ვამბობთ, რომ ძალაუფლება რყნის, ხომ ასეა? ძალაუფლება რყნის და განსაკუთრებით რყნის სიღარიბე. სიღარიბე რყნის სახელმწიფოს, სიღარიბე რყნის ხელისუფლება, სიღარიბე რყნის. და როცა არავითარი პერსპექტივა არ აქვს მოქალაქეს, რომ დღეს იშოვოს თქვა 30 ლარი. არავითარი პერსპექტივა არ აქვს, მას ძალიან ადვილად დათანხმდება. გასაგებია, რომ ჩვენ ამასაც საყვედური უნდა უთხრათ და იქნებ გაბედოს, იქნებ გაძლოს, ჩვენათო ვერ ვიბედავენ ამას, მაგრამ არის მოქალაქე, რომელსაც ბავშვი ყავს გამოსაკვები და დააკვირდი ახლა ბათუმიდან თბილისამდე 400 კილომეტრი მანძილია, ორჯერ ჭამა, იქით ჭამა, აქეთ ჭამა, ეს კარგია და ერთი 3-4 თუმანი თუ დაგრჩება და სახლში მოიტან ბავშვთან, რატომაც არა, წამოვა და დადგება და კი არ მოусმენს, ისე წამოვა და იქნება ჩაეთვლება ერთ-ერთეული ადამიანი მიტინგს და ღარიბაშვილს ეგონება, რომ ეს მიტინგი არის ჩემი. ეხლა 1.3 მილიონი კაცი ცხოვრობს დედაქალაქში, ხომ მართალია? კი. ხელისუფლება რეგიონებიდან ჩაყვანის გარეშე, რომ ვერ ახერხებს 100.000 კაცის მოყვანას, 1.3 მილიონიდან 100.000 კაცის მოყვანას, 80.000 კაცის მოყვანას. გეთახმები და ისა ბურბან. რა თქმა უნდა, ამ რეგიონებიდან ამდენი რა ხარუხი, ამდენი გეთახმები, მაგრამ დამიჯერე 14 ოქტომბერს რაც იყო ხალხი, იმდენი გაკაჩეს, მეტი ვერ გაკაჩეს. არა, მეტი ვერ გაკაჩეს, გასაგებია ალბათ რაც ფეისბუქის სურათზე ვნახავ, მეტი ვერ გაკაჩეს, მაგრამ ახლა მოტივაციას გააჩნი ახლა, გაკაჩვა. ის ეს სწორი. ახლა ბუნებრივი ახლა ღარიბაშვილი ამას არ დამიჯერებს და ახლა იმაში შუში სასახლეში დამალული თუ იმაში აბასთუმაში დამალული ივანიშვილი არ დამიჯერებს, მაგრამ მერე დამიჯერებს რომ წააგებს, ალბათ გულში მიჯერებს. ეხლა რა ხდება? ჩვენ
აბაშიძის დროს ისევ უბრუნდები, აბაშიძის დროს ეს ხალხი რო მოდიოდა, გონიათ რომ აბაშიძეს უჭერდა მხარს. ჩვენ თუ გლობალურად შევხედავთ, მე და თქვენც ის თაობა ვართ, რომ ახლა ფეისბუქებით და ისტორიაში წაკითხული წიგნებით კი არა, პირდაპირ ლაივში, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის მილების დროს, 80-იანი წლების ბოლოს თუ გახსოვთ, ჩაუჩესკუ რუმინეთის მეთაურმა, ჩაუჩესკუ გახსოვს, მიტიგი რომ მოიყვანა. მე მაშინ მოსკოვში ხარ. ხონეკერმა მიტიგი შეკრიბა, ბერლინში და იქ გაუჯახდა ხალხი. იგივე ჟივკოვი, ხონეკერი, იარუზელსკი, თუ გახსოვთ ესენი, ისინი თავიანთ მიტინგებს კრებდა და ჩაუშესკომ პირდაპირ რა მიიღო ეს მიტინგი, მომიტინგები, მისი ხალხი მიიყვანა, ხო სწორია? მაგრამ ის ხალხსაც მოწმინდა ეს სისულელე და იქ რომ დაიწყო დაბრახუნება, თუ გახსოვთ ეს მომენტი, რომ დაიწყო პენსიას გავდი, ხელფასებს გავდი, ბრახა ბრუხი და ხალხმა ადგა ნახევარ საათში მერთმა გვაშოროს ესა და საქართველოს ეს არ მოხდება, ეს არის უბრალოდ გამორიცხული, მაგრამ უბრალოდ ისტორიის შეხსენება მინდა 30-35 წლის წინამდე აბავშვები იამაში, რა ქვია ქართულად იამაში, ორმოში ცოლი და ქმარი გაიყვანეს და იქვე მიახვრიტეს. ანუ ჩაუშესკუ მისმა მომხრეებმა დახვრიტა და ასე იყო ასლანაბაშიძე 2004 წლის 6 მაისს რო დავასრულეთ. ხო არ გონიათ, რა თქმა უნდა 3 4 5000 კაცი ვიყავით, მეტი ვერ ეტევა იმ ადგილზე, მაგრამ იმ 4 5000 კაცთან ეხლა ხო ბათუმში მე ხო ყველას ვიცნობ, ადამიანებს გვარცახელებით ვიცნობ. ის ადამიანები რამდენიმე თვის წინ ასლანაბაშიძეს უჭერდნენ მხარს და რამდენიმე დღის წინაც მოწყინდათ. მოწყინდათ ეს სახელმწიფო მიტინგებზე, კონტრაქციებზე, სიარული მოწყინდათ. მობეზრება იცის. დაგვიდგენ გვერდით. დაგვიდგენ გვერდით და შეიკრიბა ეს ხალხი და მივიღეთ ის რაც მივიღეთ და 2004 წლის 6 მაისს გამთენისას ასლანაბაშიძე გაიქცა მშობლებურ მოსკოვში და ხელისუფლება დარჩა იმ ოპოზიციას და აღარ ჩამოსულა, აღარ პოლიტიკაზე ფიქრობს, აღარ პოლიტიკური განაცხადი დაიშალა მისი აღორძინების კავშირი. ბიზინა ივანიშვილს აქვს რეალური შანსი, რომ აქ არ გამოიმეოროს აღორძინების კავშირის ბედი, არ გაიზიაროს. მას აქვს შანსი, რომ თუ ის დათანხდება იმას, რომ შანტაჟის, მოსყიდვის, ფულის დარიგების გარეშე გუშინდელი კადრები, ტელევიზიები, სხვადასხვა TV-ები, მათ შორის თქვენი ტელევიზიების აქვეყნებს უამრავ ინფორმაციას, როგორ ეზიდებიან ამ ხალხს, როგორ უხდიან ფულს, ჟურნალისტები ურეკავენ და იმდენი ჭყვაც კი არ ყოფნით, რომ წესიერი რომ პასუხი გასცენ რაღაცა დამალო, რაღაცა ტყუილის შეგეძლოს უნდა თქვას, მაგრამ ამათ ტყუილის თქვაც ვეღარ შეძლეს, უკვე ისე გაიხრწნენ და ისე ჩამოიშალეს. სახელმწიფოს დეგრადირების სერიოზული საფრთხეა და ყველაფერი იქნება თავიდან დასაწყები, ძვლივ შეკოწიწებული, ასე მე ხო არ ვამბობ. მე ხო არა ვარ ის ადამიანი 2004-დან 2012-მდე, რომ მიშას ყოველდღეს უკრავდი, ასე ხო არ არის. ჩვენ ხო ოპოზიციაში ვიყავით, ჩვენ ხო ამ მდგომარეობაში ვიყავით. ოპოზიციაში ყოფნა საქართველოში არ არის იოლი საქმე, არ არის ეს იავარდებით მოფენილი გზა, ეს რთული გზა. მაგრამ ვიყავით, იმიტომ რომ გვინდოდა უფრო უკეთესი, მაგრამ სახელმწიფო სტრუქტურები ეწყობოდა რაღაც პოლიციას და ემსგავსა, იუსტიციის სახლი, იუსტიციის სახლს და ემსგავსა, ჩემო ბატონო ადიგენში რაბათის რაბათი აშენდა, იგერ სიღნაღია აშენეს, აგერ ბათუმში ახალი მშენებლობები წამოიწყო, ტემპი მაღალი იყო, ეკონომიკა დუღდა, ინვესტიციები მოდიოდა, სახელმწიფოს ემსგავსებოდა, იყო უზარმაზარი ჩავარდნები, იყო უზარმაზარი შეცდომებიც და გუშინ გიორგი კირთაძეა ჩვენი ქალაქის მერობის კანდიდატი 30-ი. აა გარანტიას გაძლევთ ბატონო დავით, რომ ბათუმში ჩვენ 30-ში რა ხდება, იცით? ამას ტელევიზიები რატომღაც ცოტა ნაკლებ ყურადღებას აქცევს. აქ 35 კაციანი საკრებულოა ბათუმში. ამ 35-დან უკვე საკრებულო ქართული ოცნება მიმდინარე ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ეროვნული მთავრობის, ცენტრალური მთავრობის მთავრობა ხომ არის ქართული ოცნება. ბათუმში ქართული ოცნებამ დაკარგა უმრავლესობა, 35 კაციდან 19 კაცი არის ოპოზიცია. და მხოლოდ 16 კაცი არის ქართული ოცნება. ანუ საკრებულო უკვე წაგებულია. ახლა 30-ში ჯერი მიდგება, დარჩენილია ვინმე ჩიქოვანი, რომელიც აბაშიძის დროს მაგარი მიში ასლანისტი იყო, მერე მიშას დროს მაგარი მიშისტი იყო და ახლა ბიძინას დროს მაგარი ბიძინისტი გახდა და ის არის ახლა ჩიქოვანი, რომელიც ისე რომ დაიჭირეს ახლა ამ ბოლო დროს უკრაინიდა რომ ჩამოიყვანეს, გვარი მოიწდება. მეგის ქარდავას სამხედრო პოლიციის უფროსი იყო აჭარაში, მისი მოადგილე, მისი დანიშნული და მისი მარჯვენა ხელი. ეს
მოაციყავთ ამათ და ესენ გუშინ გიორგი კირთაძის საწინააღმდეგოდ გააკეთეს აქცია. ერთი შეიკრიბა ერთი 100 ასეულით და ჩოხი არიდი. მოდი ციცი ჩო. იმ ადამიანებიდან, იმ ადამიანების 99.99% მაშინ რო გავაკეთე 2010-ში თუ 2011-ში კარგად მახსოვს ეს დღეები, მე გავაკეთე ჩემი ორგანიზებულიყო ეს. მე მომიტანეს როგორც კი გიორგი კირთაძე ხელი მოაწერა დოკუმენტს რომლის მიხედვით იქ ერთ-ერთ ფირმას უნდა დაეწყო დიდი გიგანტური სასტუმრო ჩენებლობა კატეგორი მე გამომიტანე შიგნიდან ადამიანებმა ეს ინფორმაცია და როგორც კი მომიტანეს ეს ინფორმაცია იმ დღესვე დაიწყე მობილიზება ხალხის და რაღაც 100-150 კაციანი მიტინგი გამართეთ და ერთი კაცი იქიდან არ ყოფილა ერთი ორი კაცი თუ იყო იქედან ახალი ხალხი მოყარეს მაგრამ რაობედურება ხდება ხლა დააკვირდით ხო. ჯოხოსტები მიიყვანეს, საჯარო მოხელები მიიყვანეს. იქედან ხო ვიცნობ ადამიანებს, მე გვარ სახელებით ვიცნობ, ოჯახებით ვიცნობ. იქედან აბსოლუტური უმრავლესობა გიორგი კირთაძე ძაძლევს ხმას. იცინია. იცინია. აი, თუ დამიჯერებთ ახლა ხელვაჩაურის საკრებულოდან რამდენიმე ათეული კაცი იყო წამოსული ხელვაჩაურის საკრებულოდან. ხელვაჩაურის იმიდან მუნიციპალიტეტიდან რამდენიმე ათეული კაცი იყო წამოსული მარშრუტკებით. დედაქალაქში და გუშინ სამმა კაცმა ნახა და მეტყვი რომ ბურმან არ გეწინოს რომ ტელევიზორში რომ დამინახო ჟურნალისტმა რომ შეკითხვა მოსა არ გეწინოთ, უნდა წავიდეთო, ცოლი და შვილია გამოსაკვებიო და ვფტირდებიან რომ თუ არ წამოხვალთო გაგაგდებთ სამსახურებიდან რომ უნდა წავიდე და მე ვუთხარი, კი არ უნდა წახვიდე. ვინმეს თუ ნახავ კიდევ მეტი მიიყვანე, ძალიან ბევრი იყავით რომ იმ სულელ გარიბაშვილს ეგონოს რომ ბევრია და სინამდვილეში ქახალძე არაფერიც არ იქნება. ეგ არის თელი ავანჩავა ესეთია, შეს ორი. კი. კი, ეგ არის რეალობა. ეხლა კონტრაქციებით, სახელმწიფო რესურსებით უბრალოდ დროი ხარჯება. იმ ნაცვლად იმიზა ვიფიქროთ, ლარი როგორ გავამჯობესოთ, ინვესტიცია როგორ მოვიზიდოთ, წესიერი კანონები როგორ დავწეროთ, პოლიტიკური პატიმრები როგორ გამოუშვათ, იმიტომ რომ მეც საქართველოს მესამე პრეზიდენტი უკვე 27 დღეა შიმშილობსა წკიპზე ვართ. წკიპზეა მთელი ქვეყანა. იმის გონია რომ რაღაცა რომ მოხდეს. ვინმე თუ გონია რომ ეს ასე მარტივად შე ადუღდება, აიზილება საქართველო. ჩვენ ხომ ზვიად გამსახურდიას ტყეში მივსტიეთ. ჯერ სამხედრო რევოლუციური გადატრიალებით ჩამოაგდეთ, წაუკრუვეთ, მერე ტყეში გავაგდეთ, წაუკრუვეთ, მერე ტყეში მივსტიეთ, წაუკვერეთ, მერე მისი ფატალურად დასრულდა მისი იქ მოძრაობა და წაუკრუვეთ, მაგრამ სინამდვილეში არ არის წაყრუებული, დააკვირდით 30 წელი რასაც ბუქსაობთ, იმის გამოძახილია, იმიტომ რომ ჩვენ ვერ შევინახეთ, ვერ შევძელით, იგივე იქნება მიხელ სააკაშვილის შემთხვევაში და ეს მერტვანუკლას და მე ვარ ძალიან ღმა დარწმუნებული რომ ეს არ მოხდება, უნდა გავძლოთ, უნდა გავძლოთ. ეხლა პარალელურ რეჟიმში მუშაობთ 30-ში. ყველა უნდა მივიდეთ საარჩევნო ყუთთან, განსაკუთრებით დედაქალაქს მიმართავ, იმიტომ რომ მაგ არჩევნებში ბევრს არ აქვს მონაწილეობა მიღებული, რომელიც ნეიტრალური იყო. ჩვენ ხო ვიძახით რომ ერთპარტიული, ერთპიროვნული მართლობა დავასრულოთ და დავასრულოთ, მოდი დავასრულოთ და ამის საუკეთესო ნიმუში არის უკვე დედაქალაქში ხო ხედავთ? კოალიციები, კოალიცია შეიკრა, გამოდიან სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები, ლაპარაკობენ პროგრამებზე, სულ პროგრამული უზრუნველყოფა. ეს უკვე კარგია. ანუ წინ ნაბიჯი წავდგეთ და მე დარწმუნებული ვარ მოტივაცია დედაქალაქს გამოუჩნდა და ის ადამიანები, რომლებიც საარჩევნო ყუთთან 2 ოქტომბერს არ მოსულა, უნდა მოვიდეს ძალიან ბევრი, უნდა აირჩიოთ დიკამელია და დავასრულოთ დედაქალაქში ქართული ოცნების მართლობა და ეს ყველაფერი გადაედება ბუნებრივია, ასე ვთქვათ, დედაქალაქის მართლობა გადაედება ქუთაისს, გადაედება თელავს, გადაედება დასავლეთ სამეგრელოს, ფოთს, ტალენჯიხას, ზუგდიდს, ბათუმს და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ეს 30 უახლოეს დღეებში გასაკეთებელი გვაქვს და ბუნებრივია არ უნდა გავაუწყოთ რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი შიმშილობს და უკიდურეს ზღარზეა მისული. დააკვირდით კიდევ ერთი შტრიხი, რომელიც ასლან აბაშიძესთან უნდა შევადაროთ. ასლან აბაშიძის დროს ჩვენ ხო ვითხოვდით აქ არასამთავრობო ორგანიზაციები უნდა პოლიტიკური პარტიები დედაქალაქის დახმარება, მაგრამ ჩოლოქი ძალიან ის იყო, რა ქვია, შემოღობილი. ასლან შემოღობილი ჰქონდა, ვერ ეკარებოდა და როცა აქ რეგიონალური არქივები იყო, თვითმმართველობის არქივები იყო, ადგილობრივი არქივები იყო, საერთაშორისო დამკვირვებლებს ვიწრებდით და როგორც კი მოადგებოდა ადმინისტრაციულ საზღვრებს, ხო? ასლანი ჩააყენებდა მის სპეცრას და არ უშვებდა. აი დაახლოებით იგივე გააკეთეს დღეს იმასთან თბილისის აეროპორტში დააკვირდით. ჩამოდის ცნობილი ადვოკატი ჩამოდის კაცი და ამას დავანებოთ თავი რომ ეს მიხელ სააკაშვილის ადვოკატია. დავანებოთ იმას თავი რომ გორდონი არის მიხელ სააკაშვილის მეგობარი და ცნობილი ჟურნალისტი, ამას უნდა დავანებოთ თავი. ისინი ჩამოვიდნენ ჩვენი მეგობარი ქვეყნის პასპორტის
მოქალაქის პასპორტით. გორდონ საცხომ უკრაინის მოქალაქეობის პასპორტი აქვს. იმ ადვოკატ საცხომ უკრაინის მოქალაქის პასპორტი აქვს. არ შეიძლება პარტნიორებზე უარი თქვა, არ შეიძლება, იმიტომ რომ უკრაინა და საქართველო ინაწილებებს ჩვენ ერთი პერსპექტივა და ერთი მომავალი გვაქვს. ჩვენ ხელი ხელს უნდა ჩავგდოთ. ეხლა რა შუაშია პოზიცია, ოპოზიცია, ჩვენ ერთმანეთს აქ ძალიან ჭირდებით და როცა უკრაინის მოქალაქეს უკან გააგდებ, მეორე მოქალაქეს უკან გააგდებ, მესამე ქალაქის უკან გააგდებს. თქვენ თუ გონიათ რომ ახლა უკრაინის მთავრობა ამას ძალიან მოითმენს, ისიც ადეკვატურ რეაქციას მიიღებს შენზე და აქედან იწყება ის დაძაბულობა სახელმწიფოებს შორის, რასაც ურთიერთობის გაფუჭება და ასე ნორმიდან გადახვევა ქვია და ამას აკეთებ და ასლან აბაშიძე აგინებდა ევროპას, აგინებდა პარტნიორებს, იყო ჩაკეტილი და ამ ჩაკეტვამ რა გამოიწვია? 13 წელი მართა, მაგრამ გაიჭიმა, გაიწელა, ყველაფერი ამოიწურა, შესაძლებლობები მოიყარა მიტინგზე ხალხი და ამ მიტინგის უმრავლესობა რამდენიმე ხნის წინ იყო ძირითადად მისიანი და იმ მისიანმა ამოკრა ბანგური და გააგდო. ასე იქნება, მაგას თუ გონია რომ დღეს ხალხი თბილისში მივიდა და ეკა წუნუკიანის ტაშის დასაკვრელად 400 კილომეტრი ბათუმელმა კაცმა გაიარა სიცივეში, ძალიან ცდება, არავის არ უყვართ შენი ეკაწულიკვიანი, არავის არ უყვართ შენი ირაკლი ღარიბაშვილი და არავის არ ემახსოვრები ირაკლი ტარიელოვიჩი. ეხლა ტარიელ ღარიბაშვილის შვილი მელაპარაკება, მე მურმან დუმბაძეს რომ ის ცხრაწლიანი რეჟიმი და უნდა დავასლოთ, კიდევ მე მგონი კიდევ ახსენებ და არ ვიცი არ მომისმენია მაგისთვის, მაგრამ ალბათ ახსენა ხომ რეჟიმი, დაუჭირეთ, მოუჭირეთ, ეთქოდა ამასაც, დარწმუნებული ვარ. მაგი არ ვიცი, მაგრამ ბურბალ იმას უსმენდი გასვა კალაძეს და მერიდება საუბარი წირასაარჩევნო კომპანიაში, მაგრამ ჩვენ უნდა მოიცე რაღაცა უცნაური სიტყვები თქვა. ესე იგი ქანას მოძრაობა უნდა შევასმინოთო, თუნდა ისა უნდა შევაცვლევინათო პოზიციებიო, ხალხი მე ქირურგიულ ოპერაციას ჩაუტარებენ ყურის იმაში თუ რა უნდა ხერგავი გეიცი, აი თან ხდებიან, რომ სისულელეებში არ უნდა გადავიდნენ და აიო შანს მივცევთ, რომ გამოსორდენო თუ რაღაც ამდაგვარები იმოდიალეს და სასაცილოა რა, სასაცილო. ხომ ახლა 9 წელი არა თავდაკარტო რესურსი. კახიკალაძეზე, როცა კახიკალაძეზე უცხებს. არავითარი პროგრამა არ აქვს. ამათმა ქემაის მარშალის გეგმა დადგეს, აგე 200,000. რაზეა ლაპარაკი კაცო? ნელოს ხალხი გამოდის, იგერ სტრატეგიის ხალხი ამბობს რომ ნიკამელია ოპოზიციას უჭერენ ხარს, პროგრამაზე ლაპარაკობენ, ქახალდები გადაიჭედა და წერერო, აკვე ძალიან მნიშვნელოვანია. მე თუ კონცერტ დავასავლებთო და არ გამო. ესენი გამოდიან და კიდევ იძახიან იმ 9 წელზე. ახლა ტარიელ ღარიბაშვილის შვილი, ტარიელ ღარიბაშვილი რო იცოდეთ, ბატონო დავით, ეს ხშირად უნდა ვთქვა, იყო დედოფლის წყაროს გამგებელი, იყო დაბის თავარი ადმინისტრაციული ერთეულის მიშას დროს გამგებელი, რომელიც ყველაზე უფრო აძალებდა მოსახლეობას, რომ ხუთიანი უნდა მოეხაზა მიშა სააკაშვილის დროს, ეს იყო ტარიელ ღარიბაშვილი. ახლანდელი დედოფლის წყაროს საკრებლოს თავმჯდომარე იცით ვინ არის? ეს არის ნუგზარ პაპიაშვილი, რომელიც არის ირაკლი ღარიბაშვილი სიდედრის ძმა. ეს სიდედრის ძმა, ნუგზარ პაპიაშვილი ვინ იყო მიშას დროს, იცი? ერთ-ერთი ადმინისტრაციული თემის გამგებელი და დაწწოდა მოსახლეობაში, რომ ხუთიანი მოხაზე თუ ახლა ეს ხალხი მე როგორ მასწავლის აქ, ან კახიკალაძე როგორ მასწავლის. ერთი ეპიზოდი მაგონდება 1-2 წუთი და ძალიან სწრაფად დავამთავრე კახიკალაძეზე. არ ვარ ისფენ მურმა, ისა დამირეკა 2012 წლის 1 ოქტომბრამდე კახი და რო ჩამოდი ახლა სამტრედია მის შემოგარენში და სამტრედიაშიც კომპაქტური ასე ვთქვათ სუბეთნიკური აჭარული დასახლებები აქვს და მეორეა დასახლებები. ხო, იცით ხო ამის შესახებ და ამერიკა რომ აჭარულ ნაწილშიო სამტრედიელი ამომრჩევლის აჭარულ ნაწილშიო შენი გავლენები მაინც სხვაო და ჩამოდიო შენებურად მოეფერეო და წინასაარჩევნო აგიტაცია გაწი 2012 წლის 1 ოქტომბრამდე და ბუნებრივი ახლა ერთად ვიყავით და ამერიკა რას ვიზამ მე მაჟორიტარი ვიყარიო, მაგრამ გამოვყავი ამის მინისტრო და ჩავედი და დავიწყე სიარულია მოსახლეობაში. პირველ ოჯახში რომ შევედი, მითხრეს რომ მურმა მობძანდით, ღმერთმა ხელი მოგიმართოს, მაგრამ ჩვენ კახიკალაძეს ხმას არ მივცემთ და რატო არ მივცემთ მეთქი და კარლოიას ბაღანა ამაგიო პირდაპირ სიტყვას, თუ ამას წვილობდი არა ადამიანი ვიყო. კარლოიას ბაღანას ხმას არ მივცემთ და მე წინა გამოვედი იქიდან. წავედი მეორე ოჯახში, გადავედი და ზუსტად იგივე შეკითხვაზე რომ იმაზე მიდრეკილებაზე რომ კახიკალაძე ავირჩიოთ საქართველოს პარლამენტში, მეთქი მითხრეს რომ კარლოიას ბაღანას ხას არ მიმჩნევთო და ახლა შეხედე რატო ამბობ ამას, იმიტომ რომ კახიკალაძე როგორ ჩანს
როგორ ჩანს, იმდენად მაგარი ნაცი იყო, რომ 2012 წლის 1 ოქტომბრამდე მისი ასე უეცარი მეტამორფოზა ხალხმა ვერ აიტანა და არ უყვარდათ. და სწორედ დააკვირდეთ, გადაშალეთ, ახლა რომ გადაცემა დამთავრდება, ცესხოს საიტიეს შემძანდით და ნახეთ 2012 წლის 1 ოქტომბრამდე. ეხლა კახი კალაძე, ჩემზე მაგარი ხომ არის და ჩემზე მაგარი ცნობადი სახე საქართველოში, მურმან დუმბაძეზე მეტი ხმა უნდა ხომ უნდა მიიღოს წესი. ყველა ცნობადმა მაჟორიტარმა, რომელიც დასახელებული ვიყავით 2012 წლის 1 ოქტომბრამდე, ყველამ გადავაჭარბეთ 60% კარგად. 60, 62, 63, 65, 70%-ამდე. კახი კალაძემ, კახი კალაძემ, ახლა თქვენ იტყვით რომ ტყუილს ლაპარაკობს. კახი კალაძემ 50%-იან ბარიერს ძლივს მიბობღდა. ანუ სამტრედია მას ხმა არ მიცა, არ უყვარდა სამტრედიელებს. აი მაშინ რატო ვერ გამოიყვანა ეს ხალხი? მაშინ რატო ვერ აქტიურობდა მაგათი, მაგათი გამოყვანილი ხალხი, სად ვიგინახიათ? ირაკლი ღარიბაშვილის გამოყვანილი ადამიანი 2007-ში, 2008-ში, 2009-ში, 2010-ში, 2011-ში, სად ვიგინახეთ? არ ვარგა. მე ხო არ მომბ რომ ეს ხალხი მათნაირად ხო არ მოიქცევი. მე ვამბობ რომ მიხეილ სააკაშვილი გათავისუფლდეს, გამოვიდეს მას აღუდგეს მოქალაქეობა პოლიტიკურ კონკურენციაში, შემოიყვანოთ ვადამდელი არჩევნები, ჩავატაროთ და ჭკვა კი არ ვასწავლოთ. ერთი წუთი მე არ ჩვენ არ ვაპირებთ რომ ქართული ოცნების ხარდამჭერს ხმა წავართვათ. არა, ქართული ოცნების ხარდამჭერი ვინც არის, ღმერთმა ხელი მოუმართოს, მისი ხმა არის, მისი საკუთრება. როგორც მისი საკუთრება, მისი სახლი და მისი კარი, ისე არის მისი ხმა საკუთრება, გავანაწილოთ, განაწილდეს ეს ხმები, ხელი ხელ ჩამოართვა და ეს ქვეყანა მართოთ. არ გამოდის ეს საშუალება, კონტრაქცია, როგორც საშუალება ხელისუფლების გადარჩენისა, ვერ მუშაობს საქართველოში, ის დასრულდა კრახით, დასრულდა ფატალურად, გაიყო ნულზე, ასლანაბაშიძე იქცეოდა ასე, ის დასრულდა, გაქცეულია მოსკოვში, დასრულდა მისი აღორძინების კავშირი ამ კონტრაქციების გამო და დასრულდება ქართული ოცნებაც ამ კონტრაქციების გამო. ეს არის ჩემი საბოლოო დასკვნა ამ დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით. მურმან, მართა მეხარია, რომ ჩაგერთე, მართა მახარებს ბათუმთან კონტაქტი და ძალიან მინდა, რომ იმ კახიძემ გაიმარჯოს, წესიერი კაცი ჩანს. კი, და ერთად გიოდი, ერთად კი. მოდი რა, ესე თქვათ რა, დღეს იცი აი ცენტრალური ბრძოლის ხაზი, სწორედ აი ბათუმზე გადის, ზუგდიდზე გადის. სრულიად გადა, სრულიად გადა გადის და ბოლოს თბილისზე გავა დარწმუნებული ვარ. სრულიად გეთანხმები, სრულიად ჩვენ ბათუმელებმა არ უნდა დავთვათ პირველობა. ბრძოლეთიქა ჩვენ აქ ვიბრძოლებ და შედეგი დადგება რა. ესენი უნდა აუცილებლად დადგება. გაძლევთ აბსოლუტურ გარანტიას. გიორგი კირდაძე იქნება ქალაქის მერი. ჩო ადამიანურად გეუნები, ციმურ მანაი ვერიდება ხოლმე, აცე წულკეას რო უსმენ, ფიქრო, ვიკრები ობიექტურ. ისეთ ღვარს ანთხევს, ისეთ სისულელებს ამ არ შეიძლება ამათი დატოება. მურმან მართა არ შეიძლება. ჩვენი მიღწევებიო, ის 4 წყალდიდობა თუ ცუნამი თუ რაღაც არო იყო, სასამართლოსი რა იყო, არაფერი არ იყო. წყალწყალა სისულელე იყო, ქალი პროკურორი იყო, კაცო. იუსტიციის მინისტრიც იყო, პროკურატურას აკონტროლებდა. ეს პროკურატურა როგორ ვერ შეცვალა? როგორ შეიძლება ის სტალინური პროკურატურის ჩონჩზე დგას დღევანდელი პროკურატურა? დასამთავრებელია. უნდა დავამთავროთ. და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ბათუმი მართა პიწმინდა თქვენი იქნება და დავიწყოთ რა მრავალპარტიული მართლობა. აი მართა מחარებს, რომ აი გრანდიოზული ცვლილებები შეიტანა ახალმა იდეამ მრავალპარტიულობისთან და წარმატებული მინდა იყოს შენ, ჩემო მურმან, შენი მეგობრები ბათუმში და მინდა რომ გამარჯვებით დასრულდეს შაბაზღამე ბათუმში თქვენი ბრძოლა. გემშვიდობებით ხალხო, მადლობა მინდა ჩემო მურმან და ცნახვაზე ნინო ჯანგირაშვილთან ალბათ ანალიზი იქნება იმისა და ჩემი პირადი აზრი არის და დამეწუნეთ არ ვწდები არასოდეს. სხვა შეიძლება ის ამბობდა, უგულავ ამბობდა, ჩვენ დიდი შეცდომა დავუშვით, 12 სექტემბრის ბოლო დღეები იყო, ზუსტად არ მახსოვს არჩევნება, მეგონი ერთი დღით ადრე სტადიონობაზე, რომ მიშა მიიყანა ხალხი, ვერაფერის ვერ გამოუვიდა, დაეშალათ რაღაცა ნახვარ საათში სულ დაეშალა ფერი სტადიონი. იგივე მოხდა დღეს, დამთავრდა ქართული ოცნება. აგროონ ესე მარშრუტკებით ხალხები და რატურას დაიჭერენ ნახავთ. მადლობა თქვენ და გემშვიდობებით ხვალამდე, კარგად ბრძანდებოდეთ.